ჩამოვიდნენ ერთხელ რაჭველები დიდ ქალაქში ნათესავის დასაფლავებაზე. უჰ. აბა, საბოშალოს. წავედით ახლა. წავედით, წავედით. მოიცად, სად მივდივართ ახლა ჩვენ? რა ვარიცი რა სიგულისთვის ჩამოვედი კაცო. სადადა საცოდავი მინა გორდეზიანის პანაშვით. ო. დავიდეთ აბა. დავიდეთ მარა. რა მარა შეგა? რა მივდივართ, სად მივდივართ? მისამართი თუ იცით რომელი? არა. რავა, მისამართი არის კაცო. არ ვიცი. მე არ ვიცი. არავინ არის ჩეთ მისამართი? არ ვიცი. არავინ არის? არ ვიცი კაცო. სოფელში ჩვენებს ეწოვნებათ მისამართი. ამ აღმოჩენამ საყოველთაო აღიარება ჰპოვა. მართალი არის ეს ბოშვი. მართალია. მაგრამ ჩვენები შედება ახლა. სოფელში გავაგზავნოთ, ეპეშა და შევეკითხოთ. გამარჯობა. გამარჯობა. რაჭა. სოფელი ჭიორა. ჯემალ გაგნიძეს. იცი თუ არა უბედური მინა გორდეზიანის მისამართი. შეგვატყობინეთ სასწრაფოდ. სადგურის მოედნის ფოსტაზე მოკითხვამდე. თანასოფლელთა სახელითა და დავალებით ბიკეთ. წერტი. დაწერილი გაქვს დეპეშა? ო, ხა. შეღამებულზე როგორც იქნა მოვიდა პასუხი რაჭიდან. მარკოზა. მოვიდა პასუხი სოფლიდან. უჰ, შენაღა, შენაღა მერცმა. მინისტერსტვას ვიაზი SSSR ტელეგრამა კუდა კამუ. სადგურის ფოსტა მოკითხვამდე ბიკენტი გაგნიძეს. შენი ყოფილა ბიჭო? ჩემი ყოფილა. შეკითხვაზე ვიცი თუ არა განსვენებული მინა გორდეზიანის მისამართი პასუხობთ. ვიცი თანასოფლელთა სახელი ჯემალ გაგნიძე. წავიდეთ აბა. წავედ. საით გაგიწევიათ მოკეთეებო? მისამართი თუ იცით? ჯემალ გაგნიძე ვიცის. რაჭაში